Socialuri შემწეობის მიმღებთა რაოდენობის ზრდაზე საუბრობენ რიგითი მოქალაქეებიც. Გამოკითხული რესპონდენტები ამბობენ, რომ სიღარიბის მაჩვენებელი ქვეყანაში დღითი დღე იზრდება, რასაც ისინი საერთაშორისო ფაქტორებით და ეკონომიკური გუნდის არასწორი პოლიტიკით ხსნიან. Მოსახლეობა ამბობს, რომ ღარიბი მოსახლეობის რიცხვი იმაზე მეტია, ვიდრე ეს სოციალური მომსახურების სააგენტოს მონაცემებშია. Გაიზარდაშვილო, მარა ეხა ჩემსაფულეში რა ნახო ფული არ ამა. იმიტომ არ არის. ძალიან გაიზარდა. ჩაიდე და გეკრება, არ არის, ბარა. ზეთში რო 8-9 ლარს მისცემ ლიტრაში, რა უნდა დაგრჩეს? მე რითი უნდა რა შემოსავალი უნდა გქონდეს? იძულებული ხარ ის ნარჩენი ზეთი ტაფაში როგორ კარგად დააქციო და კიდე გამოიყენო. ამაზე მეტი გაჭირება რა გაგინდა? ყველასაც უნდა გქონდეს და უფრო მეტ მოც უნდა იყოს, უფრო უნდა გაზარდონ კიდე. Მადლობელი ვარ მოიმატა, მაგრამ კიდე რა შეიძლება უნდა მოუმატო. Სამსახურები არ აქვს ხალხს, მაგრამ სოციალურ შემწეობას გულის. Კი, რა თქმა უნდა. მაშინ დაასაქმო, განაყოლა და ნახალისება ვიღაცა 3-4 ხელი დაიწდინოს. ისაჯობია ყველამ თვითონ იმუშაოს, მაგრამ რო არ არის, საგინა იმუშაოს. Მე ემიგრანტი ვარ და ვერ გეთყვი. Ai rom ce am o credit ram gomareoba da cu dat scoat leptan și dar. Ari ce mi-a calaki galamaze bulidam cu dat scoară periarbiți. Peuri, samuzati procente ce mi-a zrit. Socialul vinț igreps. Ima naruna mi-e vor, dar peuri ide vinț na mi-e vor, isare. Mi se zira. Mi se zira, ro, ai arbiți. Cuecanis, cuecana aegeti. Acuna, va, vorba ghex, mehlega. Ქვეყანა ეგეთი რომ არ არის დარეგულირებული ის სისტემა როგორც უნდა იყოს ვის რა სჭირდება და რათა სჭირდება და ვის რა უნდა მიეცეს და ვის არ უნდა მიეცეს და ასახავს თუ არა რეალობას და უფრო რეალობა გარი გაღარი და მარაკნა მისეზი რა არის რას ინფლაცია